როგორია ნამდვილი ახალი ხილი და ბოსტნეული? Ხშირად გვეკითხებიან, როგორი უნდა იყოს, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს ჩვენთან დახცე განთავსებული ხილი და ბოსტნეული. Ასაკვირველია, ეს უნდა იყოს ჯანსაღი, დაზიანებების გარეშე, გამოირიცხოს უნდა მაქსიმალურად ფიზიკური დაზიანება, მავნებლების მიერ დაზიანება, არ უნდა იყოს პობის და ჭკნობის ნიშნები. Ეს რო ყველაფერი გამოირიცხოთ, გუდვილის ხარისხის სამსახურის წარმომადგენელი გადის ადგილზე პოტენციურ მომწოდებელთან, ამოწმებს იქ მოყვანის პირობებს, რა მინერალები ეძლევა, რა ქიმიკატები გამოიყენება, დანერგილი არის თუ არა, ეგრეთ წოდებული გლობალ გეპის სისტემა, რაც ნიშნავს კარგ სასოფლო სამეურნეო პრაქტიკას, და მხოლოდ ამ ინსპექტირების შედეგებიდან გამომდინარე ვიწყებ პოტენციურ მომწოდებელთან თანამშრომლობას. გუდულსაც ჩვენ დიდი თანამშრომლობა გვაკავშირებს. დიდი ხნის განმავლობაში ისინი ჩვენგან ყიდულობენ და ყიდიან ჩვენს პროდუქციას. ხშირად მათი თანამშრომლები ჩამოდიან და ამოწმებენ ჩვენს მუშაობის პროცესს. როგორ მოყავს კეტი და პომიდორი, როგორ ვულით ჩვენს პროდუქციას. ჩვენს ურთიერთობას ასევე ამარტივებს ისიც, რომ გვაქვს გაგვაჩნია ISO 9001:2015 სერტიფიკატი და ასევე Global Gap-ი, რაც კიდევ ერთხელ ამტკიცებს იმას, რომ ჩვენი პროდუქცია მოხმარებისათვის უსაფრთხო არის. ოდესაც პროდუქცია შემოდის გულში, ირთვება ახალი ეტაპი, ეს არის ხარისხის კონტროლი, ხდება ვიზუალური დათვალიერება პროდუქციის ხილისა და ბოსტნეულის, გადარჩევა, დახარისხება, საჭიროების შემთხვევაში შეფუთვა და ასევე მისი შემოწმება ნიტრატების არსებობაზე. თქვენთან ერთად შემიძლია შევამოწმო ერთი კონკრეტული პროდუქტი, ეს არის ჩემი ვარაუდით ყველაზე პოპულარული პროდუქტი, რომელიც ჩვენთან იყიდება, ვარდისფერი პომიდორი, მაშინ ნიტრატების არსებობაზე. პომიდორში ნიტრატების სრული რაოდენობა არ უნდა აღემატებოდეს 300 მილიგრამს. მივეცით შესაბამისი ბრძანება. ნიტრატზომი გვაჩვენებს, რომ ნიტრატების შემცველობა ვარდისფერ პომიდორში შეადგენს 125 მილიგრამს კილოგრამზე, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია და ნიშნავს რომ იმას, რომ ეს არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღი პროდუქტია და მისი გამოყენება შეიძლება ყოველგვარი ეჭვის გარეშე. გუდვილი, როცა გინდა ხარისხი.